ეს გოლს კასუას. დავიწყოთ თამაში. დღეს შემოვედით პირველად, არ მითამაშნია გუშინდელს აქეთ. ეს ვიღაცა ლაპარაკობს კაუნტერთი და მოდით და დავხოცოთ ესელი. გუშინ სტრიმზე ვიყავით გასულები მე და ბიჭები და ვაიმე, ეხლა მას ეხლა მე ვიცი როგორც მოუვლი. საღოლ ძმა, საღოლ. ვაიმე. ჭუპ. აი მოვიგიარგეთ. ლამერები არიან მგონი, როგორც ხედავთ. FPS ბიჭებო არც ძალიან ცუდი მაქვს, მე როგორც ხედავ. ეხლა ერთი რაღაც თხოვნა მექნება პატარა თქვენთან. თუ შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ ხოლმე რა თამაში გადავიღო და რა მოგწონთ რომ გადავიღო რა თამაში გინდათ. ოღონდ რასაც ჩემ კომპიუტერი გაკაჩავს. GTA 5-ს ვერ ვიღებ, FPS მაქვს GTA 5-ზე 30, 25 და არ ვარ გრაფიკაც არა აქვს კარგი და მაგალითად გადავიღებ, რა ვიცი, მე დაწერეთ კომენტარებში თუ რა გადავიღო და პრობლემა არ არის, რასაც ჩემი კომპიუტერი გაკაჩავს, ვაფშე ყველაფერს გადავიღებ. რაც თქვენ გაგისტორდებათ. ეხლა შევიდეთ ტანელში და ბიზი არიან ესენი. უეჭველი ბიზი არიან. არა, არ გამოსულან. ერთია, გადავიდეთ, ბიჭო, გადავიდეთ იმისკენ, ცოდოა, ცოდო. ხო, გადმოვიდნენ მას სტეპი და ეხლა დავილიტოთ ესენი. სტრიმზე არ ვიცი ბიჭებო ბანდიკამით როგორ გავიდე, მაგრამ მერე ჩავიწერ OBS-ო თუ რაღაც რომ არის და გავართ ხოლმე სტრიმებზე. რა უგონი?